მე მივხვდი, რომ ცხოვრებაში სამ რაღაცას მოაქვს ჩემთვის ყურადღება და სიყვარული. ხალხი ტაჟს გიკრავს, როცა გაქვს მიღწევები. მეორე მივხვდი, რომ ხალხი ტაჟს გიკრავს, როდესაც იცი მაგრა ღადაობა. და მესამე მივხვდი, რომ ხალხი ტაჟს გიკრავს, როცა შენ შეგიძლია ვიღაცა გადაარჩინო. ამიტომ ეს სამი სტრატეგია ძალიან მალე დავამუღამე ბავშვობიდან და ჩემი კაცმანობა, რომლის გარეშეც არის წიგნი, ძალიან მალე ჩამოყალიბდა ამ სამ რაღაცაზე რა, რომ ვიყო გმირი, ვაღწევდე დიდ მიღწევებს, რომ გადავარჩინო რაც შეიძლება მეტი ადამიანი, მაშინ არ ვიცოდი რომ გადარჩენა არ ჭირდება ხალხს, დახმარება უკეთესია და მესამე ის რომ გავაცინო, რავი, თამადა ვიყო, ყველაზე მაგარი ანეკდოტი მოვყვე და მოკლედ ესე ეხა დავფიქრდი იგივეს ვშვები. ხო და ისა რა ქვია, იმიტომ რომ პროჟექტორი და ხალხი რო დავინახე, წავი დავფიქრდი იგივე რაც ხარ კაცმანობის გარეშე არა კვახი თქო ცოტა ხანი დავფიქრდი, მაგრამ კარგია.